ვარშავის ბიზნეს ჟურნალთან ინტერვიუში ოპოზიციონერი პოლიტიკოსი თედო ჯაფარიძე ქართულ დემოკრატიაზე, საქართველოს ამჟამინდელ პრეზიდენტზე მიხეილ სააკაშვილზე და საქართველოს ევროკავშირსა და ნატოში გაწევრიანების შესაძლებლობაზე საუბრობს. ჯაფარიძე ამბობს, რომ ამჟამად სიტუაცია უფრო უარესია, ვიდრე ეს იყო 2 წლის წინ. მისი თქმით, სერიოზული პრობლემებია დამოუკიდებელი მედია საშუალებების, არასამთავრობო ორგანიზაციების, სამოქალაქო საზოგადოებისა და თავად საარჩევნო პროცესის მხრივ. ჯაფარიძე პარალელს ავლებს სააკაშვილსა და პუტინს შორის და ამბობს, რომ ამერიკელები და ზოგადად დასავლეთი სააკაშვილს დემოკრატიის შუქურას უწოდებს, მაშინ როცა ისინი პუტინს ავტორიტარულ მმართველად თვლიან. მისივე თქმით, სტილისტურად მათი მართვის სტილი ერთნაირია იქიდან გამომდინარე, თუ როგორ ერთცევიან პრესას, როგორ ერთცევიან პარლამენტს და ზოგადად დემოკრატიას, ისინი ტყუპიძმები არიან, ამბობს ჯაფარიძე. არჩევნებზე საუბრისას ჯაფარიძე მოუწოდებს საერთაშორისო საზოგადოებას, რომ ყურადღებით დააკვირდნენ პროცესს. ეს დადამწყვეტი მომენტი იქნება ქართული დემოკრატიისთვის, თუმცა ხმები უკვე მოპარულია ოპოზიციის მუდმივი დევნის გამო.